ეს არის ჩემი აშენებული ქოხი. დავათვალიერთ ახლა შიგნიდან. მოდი დავიწყოთ გვერდებით. ეს მაგ დაახლოებით ამოთხრილი 40 სანტიმეტრზე. ეს არის 5 მეტრი სიგანე 2.5. გადაბმული არის გარედან ესე ერთმანეთზე. შიგნიდან არის ესე გადაბმული, ერთი ლურსმანი ესე შედის, ერთი ესე რომ ზამყარი ყოფილიყო. ცარიელი ადგილები ამოვსებულია გირჩებით, დაიხარჯა უზომოდ ბევრი გირჩი. შეხება ჭერს. ჭერი დიდად რაღაცა ორიგინალური არა, უბრალოდ ერთი მორი არის გადებული, ზედა ის რამოდენიმე. ყველა ხე არის დამწვარი, გაფუჭებული ძირიდან არის აღებული, არ არის მოჭრილი. წამოხა ხეებს დაგათვალიერებინეთ, რამდენი თავისი წაქცეული ხეა, თორე ვინ დამიჯერებს. შემდეგში აუცილებლად ამას გამოვიყენებ ამ ხეს, იმიტომ რომ მიწას არ ეხება და დამპალი დიდად არ იქნება, თანკაისქელია. აი მოკლედ რა. აი ყველა ხე არის ესე წაქცეული რა ფესვებში. სხვა რაღაცების აშენებლად ამ ხეებს გამოვიყენებ. მე როარ იყო დალტებოდა უბრალოდ. ხე არის ძალიან ბევრი დამპალი და თავისი წაქცეული. ესე არის უბრალოდ დაჭიანებული, გაფუჭებული, წაქცეული. იმდენი შეშა არის და შეშანაკლებად ხე არის. აი ესე გაფუჭა, ხა ის აღარ ვარ გაუკვე არაფრად. ბევრი იქცეოდა, ესენი უბრალოდ გადაჭრილი არის, რომ გზა გაეთავისუფლებინ. მაგრამ იმდენი არის, აი ხა ეს მაგალითად ამ ხესაც გამოვიყენებ მე. აი ესე გაფუჭებული წაქცეულები არის დაჭიანი. გარეთაც იგივე პრინციპით მაქვს მორი, ზედ დასმული, ეს პირველად გავაკეთე ეგეთი რაღაცა გამოსტილებოდი და არ მქონდა. ესეთი რაღაცები გადებული. გადაფარულია ესეთი, ქართულად არ ვიცი რა ქვია. აქ მან გამოყენებული ჩაფენილი უფრო სწორად კოტონის სქელი ნაჭერი. იმიტომ რომ ვიღაც ამოცეცხლი დაანთო სიტყვაზე დიდი რა რო არ დაწვავს, არ და ალი მაგ ხელაზე არადის მაქსიმუმ, სადღაც აი აქამდე ამოვიდეს, ან აქამდე მაქსიმუმ. ნუ ამის გარეშეც არაა პრობლემა. რა გამომჩა? ო მეტი რავი არაფერი. ეს ლეგოების საკრავი. გადავიდეთ თაროებზე. თაროები მაქვს, ხეები მაქვს ესე გახრეტილი. დიდი ლურსმის პრინციპით მაქვს ეს ხეები მიჭედებული. ესე დამებზე მაქვს დაჭედებული. რამოდენიმე თარო მაქვს გაკეთებული, თუმცა კიდია საჭირო. აქ არის თაგვები მყავს შემოჩეული და აღარც ვებზი უკვე იმდენი არის, რომ პირიქით საჭმელს ამოუტან ხოლმე. ხო, ეს არის ჩემი საძინებელი. ძალიან ძიმე გამოვიდა ეს გარეთ მაქაც ყობილი და მე შიგნით შემოვიტანე. ძალიან ძიმე არის მოკლედ. თუ ესე უბრალოდ დაჯდო მაგინდა წამოწულა, არაა პრობლემა, არ გაწუხებს დიდად, მაგრამ თუ ძილი არის ხოლმე საჭირო და იძინებ, ძირსაგები აუცილებლად საჭირო არის მერე უკვე. აქვე ეს არის ჩემი მაგიდა. ეს პარსუნკით მაქვს გამუქებული და მერე ლაკი მაქვს გადატარებული. ყველაფერი რაც აქ ძირითადად ძალიან მყარი და ძალიან ხარისხიანია. ესეთი გვერდი მაგაკეთებული, აქ ეხა უნდა ჩავსვა შუშა, აქ უნდა დაუდგა ფეჩი, იმიტომ რომ ძალიან აცივდა, აქ კარებს ჩავსვავ და აქ უნდა ავაშენო. აი ერთი ესეთი გადახურვა, სადაც აი აქ რა. ხო, ეგ გვერდებზე ვილაპარაკეთ კიდე რაზე. ყველა ხე მოიტანა ამ თოკმა, ასე რომ ეს თოკი სამუდამოდ აქ დარჩება მადლიერების ნიშნად. Okay.
და რაღაცის ლოგო აქვს მიღებული ამას. და კომენტარი თუ გამოიცნობთ. იმის ლოგო აქვს რაც ძალიან დამეხმარა. გარეთ არის ცეცხლის კედელი, რაც YouTube-ზე მიდევს გადაღებული, ჩაიდნის საკიდი, ეს მექანიკური სატრიალო, დავინჩის საათის პრინციპზე. გარეთ მაქვს ასევე სკამი გაკეთებული, ესეთი თან წამოსაწოლი და თან ცეცხლთან რო იჯდე ამ წოდი შეწვა რაღაცა რო წამოუწედა ხართეძოზე შეწვა. ან ეს თუ ტრიალებს ისე რო უყურო. ეს ამბარი სამოთხრილი არის ყველაფერი, ამოთხრას დაახლოებით. მარტო 2 დღე დამჭირდა ამოსათხრელა. და ამბარის მადლობას ეუბნები მოკლედ ამას. ამეები რაც გამომადგა და ბრენდები, რაღაცეები. აი ეს იმან დახერხა ყველაფერი. სილკი ბიგ ბოი არის ეს. მართალია რომ ბენზოხერხში რაც მივეცი დაახლოებით 70 ლარად ვიყიდე შაშან Black Friday-ზე, ამაში მივეცი 80 დოლარი. მაგრამ აი ძალიან მაგარი. ამაზე ხარისხიანი ნივთი შეეთა ჩემხენტი ზოგადად, რა ძალიან ხარისხიანი. მოვალთ ესეთი წამოსაწოლი მაგ გარეთ აქ შვედური ჩირაღნები, ვაი და ან მე დამჭირდეს ან იმეს დაჭირდეს. აქეთ დანის ასროლია იქითაც და აქეთაც, აქ რო ვზივარ ხოლმე ისე ხო არ დაუჯდები, აი ხოლმე გავაზრინო. კადრი ერთია, აი ამაში უნდა გავაზრინო რა. გავაზრინე. მოკლედ დანის ასროლი რაღაცები აკლია, მაგრამ ნანა გავაკეთებ. რა გამომჩა? ჩემი ორთე ნახევარი რა მალე ვილაპარაკე. ამ ყველაფერს ვიღებდი კიდევაც, მაგებს დავდებ, ავტვირთავ. თუ მოვაბი თავი ძალიან ბევრი მასალაა და ძნელის დასამონტაჟებელი არის. ხო რას მთავარი არის რა ეს ხემომწონა ძალიან ესეთი აღუნული რო იყო და იმენა ჩემი დამსახურება ესე ლამაზად რო გაკეთებული. აქ ჰაერი გადის, მოძრაობს, ზუსტად ჩასმული. შენი ჭირი, თარაზოში, თარაზოში. არის ნახშირქსოვილების დასამზადებელი ყუთი. ნაპერწკალზე იკიდება ამას. მაგასაც გადავიღებ, თუ დაინტერესება იქნება. გამადიდებელი შუშითაც შეიძლება მარტივად დამთება. Вообще მივაბავ. ახშიქსოვილი აღარ მაქვს, ეხა გავაკეთებ თავიდან და გადავიღებ. აჩეხილოთ ჩავყრი. ეს არის შავი ჯინსი 100% კოტონი. ხო, დამავიწყდებთ ესეთ რკინის პუტში. მთავარია რომ იყოს გახრეტილი ანაკედან, ანაკედან თუ ნაკურჩხალში ვდებ ხოლმე. გვერდიდან ვერჩევნია გახრეტილი და ესე ჩავდო. აქედან ამოდის რა ვიცი, წყალი, გაზები, ცხიმი, რა ყველაფერი. ამას სახე არაზოს არ შეუშვირო და ისე არ შეუბეროთ. ისრის ნაპეზკლებს. მე უბრალოდ ესე ხელებს ვიჭერ ხოლმე და ისე უბრალოდ. აკრო სახე ყოფილიყო. მარი კიდება. და სველი არის, აი წყალი ამოდის იგზნობთ. აი ნესტიანი. როდესაც გაზები და ცხიმები დაიწყებს გამოსვლას უკვე არ ალდება, აქედან ალი აიკიდება. სადღაც 5 წუთი უნდა ხოლმე. აი უკვე ნელ-ნელა დაიწყო. ალმაც so აი დაიწყო გაზები და ცხიმები. გამოვიდა ორი პარტია. ეს არის ჩვენი ნახშირქსოვილი. სულ მცირე ნაპერწკალზეც კი უნდა ღვივდებოდეს. მარტივი არის ხა, რაც არ უნდა ცუდად გამოგივიდეს ეს. გამადიდებელ შუშაზე უეჭველი მოიკიდება რა. აი ეს ქარი ესე თვითონ აღვივებს რა.
საერთოდ დანი დავამთოთ. მარტივად დავაძოთ ნახშირქსოვილი. ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ გამოდიდებელი შუშა. საკმარისია. ეგი იყო და ეგ. დალაიქეთ, დააკომენტარეთ, რა შეიძლება გაკეთდეს აქ. წყალი არა მაქვს, დენი არა მაქვს. მაგ ყველაფრის გათვალისწინებით რა შეიძლება კიდე გაკეთდეს. შინდე შეგხვედრამდე.